ნატოს დღეების ფარგლებში ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერებმა და სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებმა ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრისა და ნატოს სამეკავშირეო ოფისის წარმომადგენლებთან ერთად გურის მუნიციპალიტეტის სოფელ სკრაში ნატოს სატრასტო პროექტით გათვალისწინებული განაღმითი სამუშაობის მიმდინარეობა დაათვალიერეს. ტერიტორია 2008 წლის საომარი მოქმედებების დროს აქტიური დაბომბვის ობიექტი იყო, რამაც ეს ადგილი საკმაოდ დააფინცურა. ტერიტორია, სადაც ახლავე მყოფებით 2008 წლის ომის დროს რუსეთის ქვედანაყოფებმა ააფეთქეს. ომამდე აქ საბრძოლო მასალების შენახვის საცავი იყო. ტერიტორია 2014 წლიდან საბრძოლო მასალების ნარჩენებისგან იწმინდება. განაღმითი სამუშაოები დღეს ნატოს კვირეულის ფარგლებში სტუდენტებმა და იუნკერებმა დაათვალიერეს. ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერებმა და სტუდენტებმა სპეციალური აღჭურვილობა დილიდანვე მოირგეს და იმ ადგილის დასათვალიერებლად გაემართნენ, სადაც ნატოს სასტარტო პროექტის ფარგლებში განაღმვითი სამუშაოები მიმდინარეობს. მას შემდეგ, რაც ახალგაზრდები უსაფრთხოდ შეიმოსნენ, იმ ტერიტორიაზე შესვლის საშუალება მიეცათ, სადაც საინჟინრო ბატალიონის ასეული ჯერ ისევ მუშაობს. ჩვენ დავათვალიერეთ განაღმული ტერიტორია. Როგორც აგვიხსნეს, აქ იყო საწარმო და გვაჩვენეს, ანუ მიმდინარეობს კიდევ სამუშაოები და გვითხრეს, რომ ივნისში დასრულდება. ძალიან საინტერესო იყო, განსაკუთრებით საინტერესო იყო ფორმების მორგება და ვთვლი, რომ უნდა იმართებოდეს ასეთი ღონისძიებები და ვეცნობოდეთ, რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. გაწმენდითი სამუშაოები სოფელ სკრის მიმდებარედ თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული საბრძოლო მასალების ყოფილი საწყობის ტერიტორიაზე ხორციელდება. შეიარაღების საცავი 2008 წლის ომის დროს რუსეთის ქვედანაყოფებმა ააფეთქეს, რამაც ნაგებობის განადგურების გარდა მთის ქანების ჩამოშლა გამოიწვია და ადგილის საფრთხის შემცველი გახდა. პირველად არ არის, როდესაც ნატოს სატრასტო ფონდის პროექტი იყენებს ამ შესაძლებლობას და მასპინძლობს სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტებს, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს, იგივე მედიის წარმომადგენლებს იმისთვის, რომ გააცნოს აქ მიმდინარე სამუშაოები. ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა, განსაკუთრებით კი ახალგაზრდობა, მიიღოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ინსტრუმენტები აქვს ნატოს საქართველოსთან ურთიერთობის და ზუსტად ჩვენი პროექტი არის ერთ-ერთი ის ინსტრუმენტი, რომლითაც ნატო ამდენ სასიკეთოს აკეთებს საქართველოსთვის. ამ ეტაპზე ვიყენებთ მექანიკური წმენდის მეთოდებს, რომელიც აპრობირებულია მსოფლიოში საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით. ადგილზე მუშაობენ თავდაცვის სამინისტროს საინჟინრო ბრიგადების COD ასეულის ქვედანაყოფი. დღევანდელი დღე მიძღვნილი არის იმ ნატოს კვირეულებზე, როგორც ასეთია, მინდა მოგახსენოთ, რომ ეს პროექტი არის ნატოს დაფინანსებით და ნატოს, ვთქვათ, კოორდინაციით. გაწმენდითი სამუშაოები 2014 წელს დაიწყო და მიმდინარე წლის ივნისში დასრულდება. პროექტ საქართველოში ნატოს წარმომადგენლობა ახორციელებს და ღირებულება 1,050,000 ევროა. ტერიტორია ყოველგვარი საფრთხისგან გაწმენდის შემდეგ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს გადაეცემა.